Madlobt. Kalbatoni Mariam Ulaşevski. Მოგესალმებით. Პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ და წარმატებას გისურვებთ. Postpandemiis პირობებში ეკონომიკური ზრდის იგივე ნიშნულზე დაბრუნებისათვის მნიშვნელოვან როლს შეასრულებს უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, ასევე გლობალური მოთამაშეების შემოყვანა ქვეყანაში, ეგრეთ წოდებული China Plus ხედვის ნაწილში. ჩემ კოლეგის კითხვაზე დამატებით საინტერესოა მოვისმინოთ თქვენი ხედვა, სათხედავთ პარლამენტის როლს წამახალისებელი საკანონმდებლო ინიციატივების შემუშავების ნაწილში. Ეს არის ერთი კითხვა და მეორე კითხვა გენდერთან დაკავშირებით მექნება. Სამწუხაროდ სახელმწიფო პროგრამაში მხოლოდ ცალადობის კომპონენტში არის ნახსენები გენდერული საკითხი და მნიშვნელოვანია მოვისმინოთ სახელმწიფო ხედვა ქალთა ეკონომიკური გაძლიერების მიმართულებით. დიდი მადლობა. Მადლობთ მარიამ ბატონი შალვა პერესელიძე. მოგესალმებით,